რაგაგების ბიჭი ხარო მეთქი თამაში ბურთ თუ თამაშია გუნდორი ჩვენს თამაში გუნდით იცი ზამთარია ცივი შემოვილ ფარდაში მიდმა გაიგურვა ჯი გამარჯობათ ხალხო მოგესალმებით არხზე რაღაც აკლიაზე იმყოფებით თქვენ და მე ბედბელი ეს ზიპერი ძალზე ცნობილი ინფლუენსერები და დღეს ძალიან განსხვავებულ და ეპატაჟურ ვიდეოს გთავაზობთ ჩვენ გიორგის იდეა იყო ეს რაღაც იდეა მივაწოდე და ეს იდეა იყო შემდეგ ინსპირირებული მოკლედ ხალხო დღევანდელ ვიდეოში ესეთ რაღაცას ვითამაშებთ მე და ამიგო იდეაში ერთმანეთს უჩელენჯებთ ეგრე გამოდის რა ჩემს ტელეფონში მიწერია ხუთი ისტორია რომლიდანაც ზოგი არის მოგონილი ზოგი არის რეალური ან შეიძლება ვაფშე ყველა რეალური იყოს, ან ვაფშე ყველა შეიძლება მოგონილი ამბავი იყოს და ამიტომ უნდა გამოიცნოს რეალური ისტორია თუ მოგონილი დვიჟენია, რა. აქტიურობისთვის ძალიან დიდი მადლობა, იგივე გავაგზავნოთ, არხები გამოვიწეროთ. იმ ვიდეოდან მომემატა 200 გამოწერი ეს გაჩერებული არხისთვის ძალიან მაგარი შედეგი. ის თუ მოგეწონათ ეს ვიდეო 2500 ლაიქზე გამოვა შემდეგი ეპიზოდი. ძალიან დიდი ხნის მანძილზე ვისვენებდი სურამში რა. ხო და ბიჭო, ისეთი ამბავი იყო, რომ ჩვენ სადაც ცხოვრობდით ამ ბელეტაჟევიც სახლი იყო იტო. ინტერნეტ კაფე იყო იქვე გზა ასე ხოლმე ხარ და ეს ცენტრი იყო როგორი რაღაცა ისი პარკი იყო მაგრამ ზევით იყო ასასვლელი და ტყე რა უღრანი ტყესავით რაღაცა დვიჟენია იყო რა გაიჩიტა გუნდი რა უეჭველის ბორებსზე ჩამოსული გუნდი რა 13 წლის ბავშვების რაგბისტების გუნდი რა ანუ მაშინ პიზდეც ჯანზე 13 წლის ბავშვები და მე გაწრეპილი ბავშვი ვარ ხოლმე ხარ და ბიჭო ხსოს რომ იტოქში просто მე ისუქენი რა ვითო მე გავაბრაზე თუ რაღაცა რა და რაღაცა მომივიდა მოკლედ ამ რაგბისტთან რა 6-7 ბავშვი შეიკრიბა იტოქში და ვიბაზროთ კაროჩე ტყისკენ ავედით რა მე ხა ხვდები რომ ამათ თავაბარაკაზი არა ტყეში ოდნა ვიარეთ და გაიჩიდა ბიჭო აი ესეთი ზაბორი დამოზგედა ამ როჟებს უბრები რომ მეთქი კაროჩე აქ ცხოვრობთ ხო ხოზე ხარ რა ამაქ არ ცხოვრობდი იდეაში რა აქ ცხოვრობ მეთქი ხოზე ხა მეთქი ჩემს ბრაც და უძახებ ხოზე ხარ? აგერ მეთქი დამელოდეთ, ასახში ხوار შემომყვები მეთქი რა. შევათქო ხოზე ხარ და ბრაც და უძახებ და გავიდეთ მე. ხოზე ხარ შევედი ამ ზაბორებში და 2 საათი ველოდებოდი სანამ წავიდოდნენ ზვა. რატომღაც მქონია რა რეალური არა? ფიქრობ რომ რეალური? ხო, ფიქრი რეალურია. ჩვილი ვიყო 2 საათი ველოდებოდი. არ გამო 2 საათი ანუ საიდან ბიჭო შენი დაბადების დღეა კაროჩე ყველა ვართ რა ძალიან ყეთილისელების კაროჩე ყველა ვართ იტოქში რა შენი ბიძაშვილებიც და იდაშვილები ყველა ვაფშე რა წვადი შევწვით რაღაცა იქეთ აკეთ მოსაღამოვნო და ჩავჯექით რა ჩამომსხმელი მე გავიჩით ეხუაზე ხარ რა მეთქი მე ჩამოვასხავთ გორა ჩემი ინიციატივა იყო დაჟე და პირველი 1-4-5 ჭიქა ჩვეულებრივად ჩამოვასხა რა ამ სუფრაზე ერთი ტიპი ყავდა ხუაზე ხარ რომელიც მაგრა არ მევასებოდა ხუაზე ხარ მაგრა 5 ჭიქის მერე რომ მივხვდი რომ ეს აზრი არ ქონდა კაროჩე და რაღაცა ხუაზე ხარ რომ ვასხავდი უფურთხე ყოველი 5 ჭიქა, ანუ 5 ჭიქის მერე 5 ჭიქა ჩაფურთხებული დავალები. ანუ მაიცა, შენ ბიჭო შიქ ხوار და დაბად რა, პოზიციაში ერთი წამი. უფურთხები 5 ჭიქის მერე ყველა 5, ანუ 5 ჭიქის მერე მე-6, მე-7, მე-8, 10 ჭიქის მეტი არ დაულევია ძმა. ყველა შეუფურთხე ვაფშე და დავალებინე რა. დაჟე, ვახტანგურები ვსვით. არ არის მართალი. არა მართალი. ვა გამოუყალე. შენ შიქ ხوار და თავი დამიქნია. გაუგიჟდებოდი შე ჩემ დაბადების დღეზე აუ არა რა არა არც ვიკადრებდი ძვა გაგიჟდე ეგეთი ცუდი მასტი არ ყავდი ვა გველი არა ობა მოიგონა ჭიდე და კაროჩე ამას ქვია ბაბუას და თუთი ყუშის ისტორია ჩემ სკოლელს რომელთან ერთადაც კაუნტერში თამაშობდით და ისეთი პონტი იყო რომ ერთ-ერთი სახლი იყო სადაც ვიკრიპებოდით PlayStation-ის სათამაშო. ბიჭო, სახლში რომ შევედით მოკლედ, კაროჩე, გაიჩიტა თუთი ყუში. ერთ-ერთი თუთი ყუში იყო. ბუმბულები აქ, ანუ ბუმბულები რაღაც ბუმბულები არის. ამოღებული ვითა, ან კიდე თანდაყოლილად არ ამოსულია. ან რაღაც ეგეთი, ანუ ზოგადგილზე ბუმბული აქვს. ზოგადგილზე ბუმბული არა აქვს რა. ამ სკოლელს ვკითხე, ბიჭო, მეთქი ამას რა ჭირს ხოლმე ხარ? და კაროჩე ამ ტიპამ მითხრა რომ კაროჩე ბაბუა ჩემსო აქო და ჩოჩებულია უკვე რა სიბერეში ხოზე ხარ და ძმამ გააძრო ესეთი ისტორია რომ კაროჩე მე და დედა ჩემიო და ჩემებიო ვიყავითო კაროჩე დასასვენებლათო წასულიო და ბაბუა ჩემიო და მომვლელიო კაროჩე მათი სახლიდანო იყვნენო აქო გადმოსულებიო ხოზე ხარ და აქ დავტოვეთ ხოზე ხარ რა ბაბუა მისმა კაროჩე ერთ მშვენიერ დღეს როდესაც ის ტიპი რა ვინც უვლის თუ რაღაცა რა ხოზე ხარ გამოეპარა თუ რაღაცა იტოქში ესეთი რაღაცა გააკეთა რომ ბაბუამ იტოქში ბუმბულები დააგლიჯა თუთი ყურს
ქახვია და მოწია შეჭება. არ ვიცი, დასე შენზე არის დამოკიდებული. მართალია თუ მოგონილი ამბავი? ფანტაზიის ნაყოფი. ანუ გონია რომ მოგონილი ამბავი. ხო რა. მოგონილი ამბავი. აუჩე. ეხლა რა წარმოვიდგინე რომ ბუმბულია. აუ არა. არა, არა, მოგონილი უეჭველი მოგონილი ამბავი. სან კაი იყო. ანუ ეხლა აგიღწერ ჩემი ძმა კაცის ბაბუა როგორი ტიპია რა? ჩემი ძმა კაცის ბაბუა არის მეთევზე. აყარა კაცია, დაბალი, წყნარი, აი როგორი ტიპია, იცი აი როდი წვება და ეს ფეხებს რა ქანავებს და ამიტომ ძალიან საყვარელი კაცია სუ თევზაობს. რა თუც არაფერს არ გეტყვის არაზროს, მაქსიმუმ 1000-ში ერთხელ კოკა-კოლა მოგთავოს და მიუტანო კაროს. საჭმელზე არ შეგაწუხებს. არაფერს არ გაწუხებს ეს კაცი კაროჩე. მაგარი საყვარელი კაცია რა. ხო და აი, ამ ბაბუამ კაროჩე ახალგაზრდა ბავში 5 ლარი ასეს ხა კაროჩე ტიპს რა ბრაზია გაახო აზე ხა რა ის ტიპი. ხო. ხა რა დაელია რა. ხელკეთი უჭირავს კაროჩე. ანკესი აქ გადაკიდული ხოზე ხა სადევსაო თუნდა წავიდეს ეხა ხოზე ხა ჭიშკარს აღებს და 20 წლის მერე კაროჩე მევალე ესა მევალე რა ეს ვალი ვინც აიღო ეს 5 ლარი მაშინ რა კაროჩე ხდება რა და გაგიჟდება რა ვაი იქეთ აქეთ ხოზე ხა რაღაცა მოიკითხავე რა მდეი ხანი არ მინახა ჭიშკართან შეხვდა კაროჩე ეს ისე ბრაზიაგობს რა ეს მეთევზეა ეს ბრაზიაგა ხოზე სტავ კარშეცვლა იმას ვაფშე არ ახსოვს ამის 5 ლარი რეალურად რა ხო რა სასხები აქვს ამას ახსოვს ჩაჩენილი აქვს ეს ეუბნება რომ აი ბრაზიაგა ეუბნება რომ 5 ლარი მას ესხება კაც რათა დაგამინდა და რა ის 5 ლარი კაცეს ხო? აი ხოს ხეთ კეთი. თოში გადაარტყა. ოღონდ ხო წარმოიგინე საყვარელი ჭაღარა ბაბუ მეთესის კონტი. ჩაუ ანუ ეხა უნდა გამოვიცნო რეალურად მოგიყვა თუ არა შენ ძმა კაცმა ეგ ისტორია რეალურია უკვე. უეჭველი რეალურია პოცენჩი გადაარტყა. აი ხო ვაფშე ბაბუაზე გავაგრძელებ ისტორიას. დედაჩემის მამა რა. აქ რო ხედავ. აქ ხო ლადის ხოლმე. ბაბუა არ მყავს ცოცხალი ძმა. მაშინ ის რომელი? მაგ მამაღლა უყვარს ლაპარაკი. ანუ დაბალი დაბალი. არა, აი ეგ ბიძა ჩემია შეხო. შეხო ნუ შვილი ეყოლა გვიან რა პრობლემაა შეიო. ბიძა ჩემია ეგ შეში ხوارგა. არა ზმა ბაბუა სად მყავს ბაბუა ბაბუა არ მყავს 4 წელია შეჭი ხო და რატო გამიცინე ამაზე ბაბუა ჩემი მართა არც ისმის ვერც ხედავს ზმა გოზი შვილი ვიყო და ანუ ეგ ხა მოგონილი ამბავია რეალური ბიჭები არო ძალიან ბაბუ ასე უნდა უყვირო ხო ასე ხარ ყურთან უნდა გეყვირა რომ აი ბაბუა ჩემს ხო და ძალიან მაგარი კაცი ძმაო, აი არ ვიცი, აი მართა რომ ერთ კაცსაც არ ახსოვს ცუდად ხოზე ხარ რა და იღვიძებდა გაღვიძებიდან დაძინებამდე რუტინა ბაბუა ჩემის რა, არ ვერც ხედავს, არც ესმის. ბიჭო, რატო იცინი ძმაო, მაწადი მოგიყვე ერთად. დაახაბრო, მაკი არ ყოფილა სულში შენ. შენ ბიჭო, ჭიხუარგა, დამაცად. ანუ ხოზე ხარ პოსტა აი მოწევა უყარდა აი მაგრაც მაო 94 წლის კაცი მენა დღეში ალბათ რავი 1-2-3 პაჭკა აი არაჩე გუგუნებდა 1-25 წლის ასაკში უთხესო თუ გააგრძელებო 10 წელში მოკვდებიო ძმა და 96 წლის იყო ბოლოს ხო და ანუ ძალიან მაგარი კაცი ხოზე ხარ და ხო ანუ არ გააგრძელო ისტორია ქერხვესები რა ცოტა დამშვიდები რომ ისტერიული სიცილი ვარ შეიძლება სპეციალურ ვერ გავაჩერე კაროჩე, სმენით ესმისი, მაგრამ პროსტო ნუ ხოზე ხარ რა მოხუცი როა მაკპონჩი აი გაჭირვებით და პროსტა ხედვით ვაფშე ვერ ხედავს. ბოზიშვილი ვიყო, ესეთი ამბავი, ოღონდ რეალური ამბავია რა. მაიცად, შეჩემა რაგაცინებს, შეში ხო არ გაკრაზე იცინი ხელევდები. აი ეხა არის პროსტა იმენა სერიოზული ამბავია იტოქში რომ რო იღვიძებდა იტოქში გაყავდათ მან ფეჩთან გაღვიძებიდან დაძინებამდე ეგ იყო რუტინა რომ ბიჭო ესეთი ამბავია არის ოღონდ შენ გადაწყვეტე იტოქში რეალური ამბავია თუ არა ჩვენ სახთან არის სასაფლაოები რა ღამე იტოქში როცა ნუ დაღამდა და ყველა დასაძინებლად მიდიოდნენ უკვე იშლებოდნენ სახლში ბაბუა ჩემს მიეყვანეს დააწვინეს და დააძინეს და ბიჭო ღამე კაროჩი ჩემი ბიძაშვილი უძებს და ბაბუა ჩემი არაა და ეს მის ტირილის ხმა მივიდნენ იტოქში სასაფლაოზე და ბაბუა ჩემი იყო კაროჩე მისული
ერთ-ერთ სასაფლაოზე, ანუ ტიროდა ხუაზე ხარ ამის სასაფლაოზე და ხუაზე ხარ მიწას იმაშობოდა რა. თხრი ეს ისტორია რეალურია თუ მოგონილი ამბავია რა იტო. ჩემი სოფია კაროჩე გამოგონილი. მე კაროჩე მithres ჩემო ნათესავმა მithra და მოგიგე თუ არა ჯერში ჩემ მოგიგე? აუ გიჟი ვიცი რა რო ვიცინე რეალურ ბაბუაშენზე არ ვიცინო ბაბუაშენზე არ ვიცინო პროსტო ანუ ჩემს გონებაში არ მოვიდგინე ბაბუაშენი არ წარმოვიდგენია ხო ზოგადად ბაბუ ბაბუა რა აუ არა და ძალიან აი მართლა ძალიან მაგარი კაცი იყო რა არა შვილი ვიყო რას ვიგონებდი შეჩი მე ჩემ გონება ისე იყო არ რა შეჩი მა არა იმენაც ეჩის მა იმენა უმაგრესი და უსაყვალესი და უწყნარესი კაცის მო მე ვფიქრობ რომ ამდენი ხანი აი ამდენი კაი ხანი არ მიცი დღესათვის სულეს იყო ზღარ რაღაცა მიკროფონის ხარვეზები მქონდა და შესაბამისად ესე მიწევს თქვენთვის დამშვიდობება ეს ვიდეო ავიყვანოთ 2500 ლაიქზე და გამოვა შემდეგი ეპიზოდი უმალვე გამოიწერეთ არხი და ზარის ღილაკი გააქტიურე ბიჭო ინსტაგრამები არის ორივე სიახწერაში ჩვენ წავედით მომავალ ვიდეომდე ჩაო ბამბინოს